ეს რომ ჩემთვის ეჩუქებინათ, თავს შეურაცხყოფილად ვიგრძნობდი. ამ ვიდეოში ფეხბურთელებისთვის გადაცემულ უცნაურ საჩუქრებზე მოგიყვებით. დავიწყოთ. ნორვეგიის ჩემპიონატის ერთ-ერთ შეხვედრაში საუკეთესო მოთამაშეს ოთხი შეკვრა კვერცხი გადასცეს. უფრო პრაქტიკულები აღმოჩნდნენ განის ჩემპიონატის ორგანიზატორები და მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი Adidas-ის ფლოსტებით დააჯილდოვეს. შეიძლება იფიქროთ, ამაზე უარესი რა უნდა იყოსო, რადა ბელარუსის ჩემპიონატი. აქ მატჩის საუკეთესო ფეხბურთელს 5 კილოგრამი სოკო აჩუქეს. შოტლანდიის ჩემპიონატის გუნდმა პატრიკმა 1-0 გაიმარჯვა, ერთადერთი გოლის ავტორმა საჩუქრად მთლიანი პიცა მიიღო. ჩემი აზრით, არასწორი საჩუქრების თემა უგანდის ჩემპიონატმა დახურა. სანამ მოგიყვებით რა აჩუქეს აფრიკელ ფეხბურთელს, მინდა საჩუქრებთან დაკავშირებით ერთი ძალიან საჭირო რჩევა გაგიზიაროთ. ვაუჩი ჯის შესახებ ალბათ იცით, თუმცა მაინც გეტყვით, რომ ვაუჩის საიტზე 400-ზე მეტი ბრენდის სასაჩუქრე ვაუჩერი იყიდება. დაწყებული ზარადან გაგრძელებული ბიბლუსით, ელიტ ელექტრონიქსით და ასე შემდეგ. სასაჩუქრე ბარათების ნომინალი 50 ლარიდან იწყება და საკომისიო არ ემატება. ანუ თუ გინდათ რომ აჩუქოთ მაგალითად New Balance-ის 200 ლარიანი ვაუჩერი, იხდით მხოლოდ 200 ლარს და ეს 200 ლარიანი ვაუჩერი წამებში გაიგზავნება საჩუქრის ადრესატთან მობილურის ნომერზე. ახლა კი დაუბრუნდეთ უგანდას მატჩის საუკეთესო ფეხბურთელს იოგურტი და პური გადასცეს. შეგერგოს მეგობარო. დააკომენტარე შენ რა უცნაური საჩუქარი მიგიღია.